ომის მძიმე შედეგები და დევნილობაში ცხოვრება. ეს ის უმძიმესი თემებია, რომელიც ყველა დროსა და სივრცეში საზოგადოებაში ტრაგიკულ განწყობასა და ემოციას იწვევს. რეჟისორმა რუსუდან გლურჯიძემ სადებიუტო ფილმში სწორედ ამ პრობლემებს მოუყარა თავი და მაყურებელს დავით ჩუბინიშვილის სცენარის მიხედვით შექმნილი ნამუშევარი სახელწოდებით „სხვისი სახლი“ წარუდგინა. არაერთი ფესტივალისა და საერთაშორისო აღიარების შემდეგ პრემიერა საქართველოში გაიმართა. ფილმში ამბავი 90-იან წლებში იწყება, სადაც თავარი გმირები კონფლიქტის შედეგად დაცარიელებულ სოფელში ჩადიან და ცხოვრებას სხვის სახლში იწყებენ. რეჟისორი ფილმში სწორედ იმ განცდებსა და სულიერ მდგომარეობას ასახავს, რასაც სხვის სახლში მცხოვრები ადამიანები რეალურ ცხოვრებაში განიცდიან. მოცემულობა ესეთი, რომ ეს ორი ოჯახი იძულებულია შევიდეს და იცხოვროს სხვის სახლებში, სხვის ადგილას, სხვის ნივთებით. და მე ვფიქრობ, რომ თავარი გმირი არის სოფელი, ის ადგილი, სადაც ეს ხალხი ცდილობს, რომ ხელოვნურად შექმნან სოციუმი. ხშირად არ შეგხვდება ესეთი როლი, რომ სნაიპერი ქალი ითამაშო. რთული არის ალბათ ვიზუალურადაც ამის შესრულება, რაღაც სპეციფიური მომზადება დამჭირდა ამისთვის და ის არის ადამიანი, რომელიც ომის შემდეგ რჩება მარტო და ცდილობს, რომ იყოს ძლიერი. სადებიუტო ფილმმა რუსუდან გლურჯიძეს არაერთი საერთაშორისო აღიარება და პრიზი მოუტანა. 2016 წელს ის კარლო ვივარის ფესტივალის გამარჯვებული გახდა. ამავე წელს თბილისის საერთაშორისო კინოფესტივალის მთავარი პრიზი ოქროს პრომეთე მოიპოვა. სხვისი სახლი მაღალმთიანი აჭარის თითქმის დაუსახლებელ სოფელშია გადაღებული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ადგილი კლიმატის მიხედვითაც შეირჩა, რადგან ფილმში ძირითადად წვიმიანი ამინდია ნაჩვენები და მზე არსად ჩანს, რითაც რეჟისორი ერთგვარ განწყობას ქმნის და გმირების სულიერ მდგომარეობას ასახავს. სოფლიოში შემოიარა ძალიან ბევრი ქვეყანა ამ ფილმმა. 40-მდე საერთაშორისო ძალიან სერიოზული პრიზია მიღებული ამ სურათს. ყველა კატეგორიაში დაწყებული რეჟისორი, საუკეთესო ფილმი, მსახიობები, მხატვრობა, ოპერატორი. ჩემი აზრით ეს ისეთ თემას ეხება, რომ ყველა ქართველმა უნდა ნახოს, ასე ვფიქრობ. და რო ნახავენ, მე როგორ მიხვდებიან, რატომაც უნდა ენახათ. ჩემ გმირთან დაკავშირებით არის პატარა გოგო, რომელიც მოხვდა ისეთ გარემოში, სადაც არ მოწონს ყოფნა და არ უნდა რომ იყოს და ძალიან უნდა გაქცევა აქედან. იყო ძალიან საინტერესო რეჟისორული ხერხები, ახალი და რა თქმა უნდა ძალიან დიდი სიამაყე, როდესაც ეს ქართველის არის და შენია. და მე რუსუდანს მინდა რომ მიულოცო და მადლობა უთხრა ესეთ საინტერესო რეჟისურისთვის. საქართველოს, რუსეთის, ხორვატიისა და ესპანეთის კოპროდუქცია ქართული კინოცენტრის კონკურსის გამარჯვებულია. ფილმის ნახვა ქართველ მაყურებელს კი უკვე ქართულ კინოეკრანებზე შეიძლება.